Ислямური სახელმწიფოს მიერ კონტროლირებადის სააგენტო აიმაქი ვიდეოს არცელებს, რომელზეც საავადოდ ირანში განხორციელებული ტერაქტის სამი მონაწილეა გამოსახული. სააგენტოს ინფორმაციით, ვიდეო ტერაქტამდე რამდენიმე საათით ადრეა გადაღებული. Ამასთან ირანის ინფორმაციის სამინისტროში რამდენიმე ეჭვმიტანილის დაკავების შესახებ იტყობინებიან. Შეგახსენებთ, 22 სექტემბერს აჰვაზში სამხედრო აღლუმზე განხორციელებული თავდასხმას ბოლო მონაცემებით 25 ადამიანი, მათ შორის ერთი ბავშვი ამსხვერპლა. Президентმა ჰოურანიმ კი მომხდარში შეერთებული შტატები და მისი მარიონეტები, კერძოდ კი სპარსეთის ყურის ქვეყნები დაადანაშაულა. ტერაქტის გამო 24 სექტემბერი ქვეყანაში გლოვის დღედ გამოცხადდა.